იმედია არავინ არ შემაწყვეტინებს, ხო? არა, მას იქით გადავდივარ. ეს ისმრა სასხაპრო რთველი. ნიკა, ისა გადაიქცა. მთელი საქართველო მას გადაერჩა. და თუმცა სიზმარში ღვლა კაცს ეხლა სვავს. ვიცი საფუძველი სკასავით ეხლა. ტემანზე ჭეფშიაც ეკიდა მტევნები ჯადული შოთის პურები თონეში ჩამოყენე. იცენი? თაფლი და საკვები. პირდაპირ სარაჯი. სწორ როშიც ბუდეშიც მტევანი ბარტყობდა. საცქერად რა დღირდა მარტო თხა. წვერი ეკიდა ატიდოსავით და ყელზეც ყურძნის კრიალოსა. ვენახი სული, ვაზის ემბლემა, პირჯვარს იწერდა მწყემსი ეფრემა ვაზი, ისე მოისხა მესერმაც და შეშამაც, ვეღარავინ იტყოდა თხამ ვენახი შეჭემა. ნამდენი ყურძენი სად უნდა დავტიოთ? აყვირდა გაზეთი, დეპეშა, რადიო, ნავები მოვზიდოთ, იქნება გვეშველო ზღვა და შეგყოვზიდო. მაშინვე წამოვხდი და გითხრათ სიმართლე, მაშინვე ხომალდ და კატალოგს მივმართე. და აჰა, ტროადან თუ ილიონიდან ნუ იტყვით ნავების რა წარღვნა მოვიდა. ივსება კასტრები, ქვევრები, თაღარი, ღვინო ჩქეფს, ღვინო დუღს, რა გინდა, რა გვარი. მას რომ დავლიოთ ხომ მოვწყდებით. უნდა დავპატიჟოთ მკვდრებით, ცოცხლებით, ქართველები ვართ. გვასვით ნებივრად, მტრისა და მოყრის მასპინძლები ვართ. ქართველი თუთვრება მღერის და იცინის. სხვანი რომ ტირიან, არა ვართ ისინი. გახურდა კეიფი, გახურდა, სტუმრებო, გაფრთხილებთ, ნუ ხუმრობთ კახურთან. დუელი ყანწების, ჭინჭილის დუელი ლხინს, რაღა გემოაქვს ჭინჭლობას დუელი. სალამი აქილევს, სალამი ჰექტორ, გიშპობას კარები გადაურასეთ. თქვენ მტრები იყავით ძმობრივ ერთ დროს, ახლა იმეგობრეთ ქართულ სუფრაზე. ღმერთებს და გმირებს გაუთამანდით, მაგრამ ზრდილობა როდი შეგვშლია. თვითონ ბახუსი დაჯდა თამადად და მერიქი ფეთს ოდისევსია. სხედან ლაჩრებიც და რაინდებიც. აქეთ აფშინა, იქით მინდია, ულუხვად ისმის ქება დიდება ქართულ სუფრაზე ყველა დიდია. არც რაინდობას ეღალატენის. ტირადებს ვამბობთ ლამის ზეპირად. ქართულ სუფრაზე სულ ტალანტები, სულ ერთმანეთზე ლამაზები ვართ. ქართველები ვართ. სწორედ სუფრიდან ბევრი კინძის კვრით გასარეკიდა. მეორე ყანწზე დევს აუხირდა. ისე დაგვითვრა ნაცარქექი. ამირანს კოცნის უკვე მეხუთეც. ჭინკა, ცუღლუტი და აბეზარი. აგერ კიკლოპით შემოეყოდა და მერიქი ფერი ეცვალა. დასვით, დაუსხით, კიდევ დაუსხით ემათ ჭინჭილაებთო თაროსით. შენ შეგვეწიე ღმერთო ბახუსო, ეგე დაგვითროებ ტარტაროსი. ერთიან ჭინკებს დაუტატანეთ. ქვევრი მოხადონ თუნდ სახაზინო. ძალმამრეობისადი ტიტანი ოღონდ დაათრონ და მიაძინონ. ასვით და ასვით, ასვით გულუხვად. პოლიფემის წევ შეხეთს ძუმძუმებს. ღვრიებულში მიდის ბუყბუყით, როგორც დანთქმული ზღვაში კუნძული. ეჰეი ოდისევს, ელადის გმირო. კიკლოპის დათრობას ამაოდ ცდილობ. აიღე ჭინჭილა, ბახუსის მეტაფორა, მეტი სიძბიერე, მეტი აფორა. და როცა მაბანის გმირობაც გაკინეს, ქუსლი მოეფხანა აქილევსს. შუბლი შეიჭმუხნა და წარბი ახია. მაშინვე გაილუსა სულ ყველა ავღია. არც კი დაუნახავს პოლიფემის წესს ბუხართა მჯდომარეს კენტელს, ან სოდომ გომორში ამდენი ჯარის წინ ეშმაკი ანგელოზს თუ როგორ წენდა. და იყო ლაციც, მხვერა და ფიცი. არავის უშვებდნენ უქილავს, უქირდავს. მარტოდენ ბახუსი კვდებოდა სიცილით. ის ღმერთი იყო და არა რა უკვირდა. გათენდა, გათენდა ადგა ბახუსი. წარმართს ყოვლად წმინდა დაუსხით. აწვიმს ნათელი, ოქროს ნათელი მთლად საქართველოს იმერს, ამიერს. ყველა მთვრალია, მხოლოდ ქართველნი ისევ მღერიან მრავალ ჟამიერს.. ოდისევსი მყავდა მერე კიდეც. მე და ოდისევსმა მერე ვიქენით.